საგამშვიდობო მოგესალმებით ეთერშია გადაცემა სამედიცინო ფანჯარა მე მისი წამყვანი ექიმი ლექსო გეზევაძე გახლავართ ჩვენი დღევანდელი საუბრის თემა იქნება ლაზეროთერაპია შესაბამისად დღეს ჩვენი სტუმარი გახლავთ ექიმი ლაზეროთერაპევტი ქალბატონი ხათუნა ზაქარიაძე მოგესალმებით ქალბატონ ხათუნა დიდი მადლობა სტუმრობისათვის დღეს ძალიან საინტერესო გადაცემა გვექნება შესაბამისად ჩვენს ტელემაყურებელს თხო ეკრანზე მითითებულ პირდაპირ ეთერის ნომერზე მაქსიმალურად იაქტიურონ. ქალბატონ ხათუნა, მე მგონი პირდაპირ საქმეზე გადავიდეთ. ლაზეროთერაპია როგორც მედიცინაში გამოყენებადი, ლაზერი თვითონ როგორც მედიცინაში გამოყენებადი, სხივი და ლაზეროთერაპია. რას გვეტყვით პირველ ყოვლისა, რა არის ეს ლაზერი თავისი თვისებებით? გამარჯობა, მოგესალმებით. თავდაპირველად გავაკეთოთ განსაზღვრება, მაინც ლაზეროთერაპია ეს არის შედარებით უფრო უცხო ახალი დარგი მედიცინაში, რომელიც სულ 50 წელს წინ აიდგა და შემოვიდა მედიცინაში როგორც მედიკამენტოზური თერაპიის ალტერნატიული დარგი და ის არის ასე ვთქვათ დარგი, რომელშიც გამოყენებული არის სინათლის ენერგია, დოზირებული სამკურნალო ფაქტორის სახით და ის არის უალტერნატივო სხვადასხვა დაავადებების, მათ შორის როგორც მწვავე ქრონიკული დაავადებების მკურნალობის საქმეში ხდება მისი გამოყენება. ლაზეროთერაპიას აქვს დიდი უპირატესობა ტრადიციულ მედიცინასთან შედარებით, ანუ სამკურნალო პრეპარატებით მკურნალობასთან შედარებით. რა უპირატესობა არის ეს? ჯერთი, რომ ის არის ბუნებრივი. ასაკი შეუზღუდავი არის. ჩვენ შეიძლება ის გამოვიყენოთ როგორც ახალგაზრდა, ასევე ბავშვთა ასაკში შესაძლებელი არის, ხანდაზმულ პირებშიც, ასევე ორსულებშიც, იმდენად უსაფრთხო არის. ალბათ ბუნებრივია ჩდება კითხვა რა განაპირობებს მის უსაფრთხოებას. ესე თვითონ ტერმინი ლაზერი გახლავთ ინგლისური სიტყვის უბრალოდ აბრევიატურა, რომელიც აი ესეთენად ჟღერს: სინათლის გაძლიერება იძულებითი გამოსხივების გზით. ანუ ეს არის სინათლე, დოზირებული სინათლე, რომელიც გვაძლევს გამოსხივებას, ეს არის ультраისფერი და ინფრაწითელი გამოსხივებით სახეთ ვიღებთ მას ჩვენ. ეს არის ის ორი სხივი, რომელიც გამოიყენება თერაპიაში, დაბალ ინტენსიურ ლაზერულ თერაპიაში. სინათლე, იცით რა არის, თვითონ ტექნიკური დანადგარი ლაზერით შეიქმნა რაღაც 50 წელს წინ. დიახ, ხათუნა მანიშნებდა რომ რეკლამაზე გადავიდეთ. რეკლამაზე ვერ არის თუ ტექნიკური წუნი იყო, ჩამოვარდა და ფიქინებდა ცუდა და გავაჩერეთ ეთერი. ჩამოვარდა. ანუ აი, სინათლე. შეიძლება გავაგზელო. თქვენი თუ ტექნიკური ხარვეზის შევჩერდით და გავაგზელებთ. მე გავაკეთეთ ისა პედიჩკა, ეს ხაპულო და ხრუგნო და საფრენი ლაპარაკი ძრავსო ჩემოდიოდა. კიდე ხელა. ასასმელი არა, არა, ხადაც გაგაჩერეთ იქიდან გავაგზელებთ. აა. აბა მითხრა. ეხსოს, უთხარით ყურში და არის რეგულაცია ვერ ვერ ვერ. არა, მითხრა და გავაჩერეთ. აი ეს ხმები შემოდიდა ახლა როგორია? ეს მე ვიტყვი ხო ტექნიკაში? აა აბა მითხარით კი. ბატონო ხობა უკეთეთ. ჩამოვალ. ასე? არა, ჩემთვის იყოს. აბა აქ ხო არ გინდა? ახლოს ალბათ ხო? არა, თავი არ გინდა ეს თანსაცმელი. შუბე თერაპია. ვсё, ვсё, ვсё. ეხ აღარედება კაბა, კაბა როედება შრაშული. კაი ბატონო. არა, შავს, გასაგებია. არაფერი გავაგებს ახლა. არა, ის რაც ისმოდა, გასაგებია. თავიდან აი ანუ დავიწყოთ ყველაფერი. ანუ ყველაფერი არ გინდათ მარტო ლაზერი. მე თავიდან მივესალმო თუ ტექნიკური წვნის გამო. გავაგზელებ ჩვენებო. გაგზელებთ. აი ხა რო ვიტყვი, გააგზელეთ. მე გიტყვით და. ბოდიშ გიხდი ტექნიკური მიზეზის გამო შეგვიწყდა მაუწყებლობა ქალბატონ ხათუნა უკაცრავად. ჩვენ საუბრობდით ლაზერის სხივის შესახებ, მის ტექნიკურ მახასიათებლებზე და თუ შეიძლება
დიახ, ლაზერო თერაპიასთან დაკავშირებით, როცა ვისაუბრებთ, აუცილებელი არის განსაზღვრო და მის შედეგს უბრალოდ განაპირობებს ის თუ რა არის გამოყენებული ლაზერში. როგორც გითხარი, თვითონ ტერმინი ლაზერი არის ინგლისური სიტყვის აბრევიატურა და ნიშნავს სინათლის გაძლიერებას იძულებითი გამოსხივების გზით. ეს რას ნიშნავს? რომ აი ეს არის ელექტრომაგნიტური ტალღა, ანუ სინათლის ენერგია, ოღონდ დოზირებული სახით და ვიწრო სპექტრალურ დიაპაზონში. მინდა იცით ეს რო არ იყოს ისეთი უცხო ტერმინად, მინდა პატარა განმარტება გავაკეთო. იმიტომ რომ როგორც ახსენით, ვთქვი რომ ლაზერი არის სინათლის ენერგია ვიწრო სპექტრალურ დიაპაზონში. ბუნებრივია სინათლის ენერგია არის სინათლის წყაროს წარმოადგენს ნატურა და სხვადასხვა საშუალებები, მაგრამ მისი გამოყენება მედიცინაში ესეთ ეფექტებს არ გვაძლევს. განსხვავება ის არის, რომ ჩვეულებრივი სინათლე აქვს საკმაოდ დიდი ენერგია, მაგრამ ის გაშლადია. გაიბნება და ამიტომ კარგავს ენერგიას. ხოლო ლაზერით, ლამტექნიკური ლაზერით გამოყენებული ენერგია, ლაზერში კი გამოიყენება ელექტრომაგნიტური ტალღა, რომელსაც აქვს ერთი ფერი, გადაადგილდება ერთი მიმართულებით და ამიტომ შესაძლებელია არის შევქნათ დიდი ან პატარა ენერგია, მცირე ენერგია ერთი ფერის ტალღაზე. ანუ დიდი ენერგიის შექმნის შედეგად ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ მაღალ ენერგეტიკული ლაზერი, რომელსაც უფრო ფართოდ არის ცნობილი მოსახლეობისთვის და გამოიყენება თქვათ იგივე ეპილაციების დროს, იგივე ცისცვლის სკალპელს ქირურგიაში, ხოლო დაბალი ინტენსიური ლაზერი, ანუ დაბალი სიმძლავრე გამოიყენება თერაპიაში. აი ეს არის, როგორც აღნიშნეთ, რომ თერაპიაში გამოიყენება ლაზერის ინფრაწითელი სპექტრი და წითელი სპექტრი, რომელსაც ასეთი მახასიათებლები აქვს. წითელის სხივი არის უფრო მოკლე, ინფრაწითელის სხივი უფრო ღრმად შეღწევადი, ამიტომ იმის დამიხედვით თუ რა დაავადებებს მკურნალობთ, გამოიყენება სხვადასხვა სპექტრი. მაგალითად, ლორწოვანი დაავადების დროს, ტროფიკული წყურის მკურნალობის დროს, იგივე როდესაც მკურნალობთ ჩვენ ტონზილიტებს, როდესაც ხდება რინიტების დროს მკურნალობის შემთხვევაში გამოვიყენებთ წითელ სპექტრს, ასევე წითელი სპექტრი გამოიყენება სისხლის ინტრავენური დასხივებისთვის. ეს აბსოლუტურად სრულ ეს ახალი მეთოდი არის. აი ეს მეთოდი ითვალისწინებს ბარემ აქრე განმარტოთ, რომ ეს შიში საფუძველი და სკეპტიციზმის საფუძველი არ გახდეს. ვენაში შედის აბსოლუტურად უსართხოდ ნემსი, რომელშიც ჩამაგრებული არის უწვრილესი, მე შემიძლია შემდგომ მეორე ჭრაზე განახოთ ეს ვიზუალურად, როგორ გამოიხატება შეიძლება ძალიან ბევრმა ადამიანმა. კიდეც ისის, მასაც აქვს ეს მკურნალობა ჩატარებული, შედის უწვრილესი შუგამტარი, რომლის საშუალებითაც სისხლი იღებს გარკვეულ ენერგიას, დოზირებულ ენერგიას, რომელიც საჭირო არის აქტიური ჟანგბადის ფორმების წარმოქმნისათვის. ანუ სისხლი, რომელიც მიიღებს და გაიჯერება ჟანგბადით, ანუ იზრდება მისი მაჩვენებელი, ეს ჟანგბადით გამდიდრებული სისხლი მიეწოდება აბსოლუტურად ყველა ორგანოს, ამიტომ აქვს ძალიან დიდი სისტემური მნიშვნელობა. იმიტომ რომ ჟანგბადით გამდიდრებული სისხლი, როდესაც მიეწოდება ჩვენს ორგანიზმ, ფართოვდება მიკროსისხლძარღვები, ხდება ახალი კაპილარული ქსელის წარმოქმნა, ფართოვდება თვითონ კაპილარული ქსელი, ანუ ნეოვასკულოგენი. გარდა ამისა, ის განაპირობებს პლაზმის ტოქსიურობას, ამცირებს და ხდება ან ბაქტერიების და ვირუსების მიმართ გამძლე ხდება უკვე ადამიანის ორგანიზმი, როდესაც მისი ტოქსიურობა მცირდება. გარდა ამისა, და ეს არაჩვეულებრივი საშუალება არის იმუნიტეტის გაზრდის. გარდა ამისა, იმუნიტეტის ზრდის კიდევ სხვა ფაქტორები, რომელიც შეუძლია ლაზერის შეუძლია ზემოქმედება ეგრეთ წოდებულ იმუნოკომპეტენტურ უჯრედებზე, როგორიც არის ტელიმფოციტები, როგორიც არის ნუ ბ-უჯრედები და შესაბამისად იმუნიტეტი. იმუნიტეტი, როდესაც გაიზრდება, ადამიანის ორგანიზმს აქვს იმის უნარი, რომ შეებრძოლოს სხვადასხვა დაავადებას. ასე რომ კონკრეტულად, რადგანაც ახლა ჩვენ ვახსენეთ ლაზეროთერაპია ინტრავენური, მას აქვს არამარტო ისეთი ვიწრო მოქმედება, რომელიღაც ორგანოს საპროექციოდ, როდესაც ხმარობ ადგილობრივ ლაზერს რაღაც კონკრეტული ორგანოს და დაავადების განკურნებისთვის, არამედ ასე აქვს ცენტრალური მნიშვნელობა და როგორც იმუნომოდულატორ და არავითარ შემთხვევაში აქვე მინდა განსაზღვრო. ეს არსებობს ასეთი მცნება, როდესაც ეცით, რადგანის იმუნოსტიმულატორია და მას შეუძლია დაქვეითებული ფუნქციის გაძლიერება, არსებობს დაავადებები, რომლისთვის დავშოთ მანდამაინც გაძლიერებით, ესეთი სტიმულაციის პროცესი არ არის ხელსაყრელი და მიზანშეწონილი, მაგრამ აქვე მინდა განსაზღვროთ. იცით,
ლაზერის ზემოქმედება არ ნიშნავს არამს და არამს ბიოქიმიური პროცესების სტიმულაციას. და რატომ? ლაზერის ენერგიას იღებს უჯრედი, რომელიც განიცდის ამ ენერგიის დეფიციტს. ენერგიის დეფიციტის განიცდის აუცილებლად დაავადებული უჯრედი. აი ამ ენერგიას, რომელსაც თან თქავს, ანუ მიიღებს ეს უჯრედი, ანუ ის ენერგია, რომელსაც ატარებს ლაზერის გამომსხივარი, მას აიღებს დაავადებული უჯრედი და შეივსება ენერგიით. ენერგიის შევსების გზით რა ხდება? დაქვეითებული ბიოქიმიური პროცესები, რომელიც მიმდინარეობს ადამიანის ორგანიზმში, ეს გასარგვიცით ჟანგვა-აღდგენითი რეაქციები და ასე შემდგომ, აი ამ დაქვეითებული, ანუ დასუსტებული ენერგიის მომატება ხდება, ანუ უჯრედის შეიტ მიიღებს ახალ პოტენციურ ენერგიას და ხდება მისი განახლება, გამთლიანება ხდება და შესაბამისად თუ უჯრედი აიღებს ამ ენერგიას, შესაბამისად ხდება ორგანიზმის ასე ვთქვათ განკორნებას. ამგვარად მას ასე ვთქვათ ინტრავენურ ლაზერს, როგორც აღიხსენით, აქვს ცენტრალური სისტემური მნიშვნელობა. ეხლა კი ბატონო, ინტრავენურ ლაზერს და ასევე ხა მე შემიძლია ლოკალურადაც აღიხსნათ. და კიდევ ერთი, რატომ ეს ნაწილობრივ ახსენი? მე მხოლოდ ლაზერს, ანუ ლაზერულ გამოსხივებას იღებს დაავადებული უჯრედი, მაგრამ თქვენ ბუნებრივია შემეკითხებით, რომ აი ამ დაავადებული უჯრედის ირგვლივ არსებობს ჟამთელი ქსოვილები, არა? ისინი როგორ შეიძლება ისე მოხერხდეს მხოლოდ ამ ხოთ პათოლოგიურმა ქსოვილმა, ამ პათოლოგიურმა უჯრედმა და ორგანებმა? რა თქმა უნდა, ნებისმიერ პაციენტს და არა მარტო პაციენტს. რა თქმა უნდა, და არა მარტო პაციენტს მინდა გითხრათ, ჩვენი კოლეგებსაც, კოლეგებშიც კი გარკვეული სკეპტიციზმის საფუძველი ხდება, რომ არავითარ შემთხვევაში მას შეიძლება სტიმულაცია გამოიწვიოს და არის დაავადებები, როცა მე არ მჭირდება ეს სტიმულაცია. და რითი შემიძლია ახსნა ეს ყველაფერი? როგორც გითხარით, მას იღებს დაავადებული უჯრედი, მაგრამ გარდა ამისა, ის იღებს ამ ენერგიას ისე, რომ აი ამ უჯრედის ირგვლივ ქსოვილის მთლიანობა არ ირღვევა. ანუ არ ხდება, აი როგორ გითხარ, თუნდაც მე ამ ლაზერით მოქმედებ, არა, თუ სხვა სინუსების მკურნალობის დროს ჩვენ შეიძლება ის დავადოთ საღეზე, ანუ ცხვირის დანამატი აღებზე, შეიძლება ფრონტალურ ფრონტიტის დროს შუბზე დავადოთ, ან შეიძლება ხელზე ან მუხზე. ისე მდარდება მკურნალობა და ისეთერად მიდის რეაბილიტაციური პროცესები, რომ არავითარ შემთხვევაში კანის მთლიანობას კი არ ირღვევა. ჯერ ეს იმის მანიშნებელია, ისე შეიძლება შენ განიკურნო ანთებისაგან, თუ თქვათ იქ დეგენერაციულ დისტროფიული პროცესებისაგან, რომ აბსოლუტურად არ მოხდეს კანის მთლიანობის დარღვევა, ანუ დასხივების ზონის მთლიანობა არ ირღვევა. აი მხოლოდ მინიმალურად სუსტი ურთიერთობები ირღვევა, ხოლო ის ურთიერთობები, რომელიც ბიოპოლიმერული ჯაჭვის შენებას განაპირობებს, პრაქტიკულად არ ირღვევა. ასე რომ მხოლოდ და მხოლოდ დაავადებული ქსოვილი რეაგირებს ლაზერზე, ხოლო ნორმალურად ფუნქციონირე უჯრედები კი ლაზერულ გამოსხივებაზე არ რეაგირებენ. და მაპატიეთ, თუ შეიძლება კიდე განმარტოთ. განმარტომ, რომ რა, აი ზუსტად მის ასეთ უვნებლობას განაპირობებს, უნებლობას განაპირობებს ის, რომ ჩვენ ლაზერის საშუალებით საქმე გვაქვს ერთი ფერის ტალღასთან. ნუ ხა არ ვიხმარ ტერმის მონოქრომატულს, მონოქრომატული ნიშნავს ერთი ფერის ტალღას. ანუ კონკრეტულად იქ არის ერთი ფერის ტალღა, რომელიც გადაადგილდება ერთი მიმართულებით სივრცესა და დროში და მას შეგვიძლია ჩვენ მისი საშუალებით შექმნათ ნებისმიერი ენერგია. ანუ ჩვენ შეგვიძლია დაბალი ენერგია შექმნათ, რომელიც არამს და არამს არ დააზიანებს უჯრედს, არ დააზიანებს ქსოვილს, არ დააზიანებს ორგანოს, ისევ იწყება გამოჯანმრთელების პროცესი. ზუსტად ეს განასხვავებს ჩვეულებრივი სინათლის ენერგიისგან და აქვე ამის დასტურად, რომ კიდე მინდა მოგიყვანოთ ეს მაგალითი, რომ იცით, ლაზერი მედიცინაში გამოჩნდა 50 წლის წინ, როგორც 50 წლის წინ, მაგრამ 50 წლის წინ და საფუძველი ჩაეყარა იმ დროს ლაზეროთერაპიის განვითარებას, მაგრამ 50 წლის წინ შეიქმნა ტექნიკური დანადგარი ლაზერი თვითონ.
მაგრამ როგორც აღნიშნეთ, რომ ლაზერი ეს არის სინათლე, დოზირებული სინათლე. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ სინათლით მკურნალობა, ანუ ფოტოთერაპია უხსოვარი დროიდან ვითარდებოდა. სინათლით მკურნალობის პირველი სკოლის შექმნა დაკავშირებული არის ჰიპოკრატეს სახელთან. მოგვიანებით თითით მე-18 რაღაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში შუა საუკუნეებისათვის დამახასიათებელია საერთოდ მედიცინის განვითარების შეფერხება და ბუნებრივი ეს ფიზიკური მეთოდების განვითარებაც შესაბამისად არ ხდებოდა. სულ მოგვიანებით მე-18 საუკუნეში ფრანგი ექიმი გამოიყენებდა მას ტროპიკული წყლის სამკურნალოდ და კიდევ უფრო მეცაც გეტყვით. 1899 წელს იყო ასეთი დანიელი ექიმი გამომგონებელი ნილს ფიზენი, რომელმაც შექმნა ტექნიკური დანადგარი ფოტოთერაპიის, შეიმუშავა მისი პრინციპები და 1903 წელს მედიცინის დარგში ის დაჯილდოებული არის ნობელის პრემიით. უფრო მოგვიანებით ამერიკული რადიობიოლოგების შრომები არსებობს და ნელ-ნელა იცით რა არის, ლაზერი აფართოებდა თამისი გამოყენების არეალს. აქვე ბუნებრივი ალბათ ისმის შეკითხვა, რომ საკმაოდ ფართო გამოყენება აქვს ლაზერს. ანუ ის შეიძლება გამოიყენებოდეს სხვადასხვა და ხო, ნუ კი ბატონო, მე ისმეთ ძალიან ისე შევედი, ხო. საუბრობთ კი, რა თქმა უნდა. მთავარი პრინციპი განსაზღვრეთ. მეც მინდა და მეხსნა და მეც მაქვს ბუნებრივია, როგორც ექიმის ინფორმაცია, რომ ჰიპოკრატე თავის დროზე გამოიყენებდა სინათლის თერაპიას. და მაშინ იყო ფოტოთერაპიის სახელწოდებით იყო. მთავარი პრინციპი რაც თავარია, ჩვენ რაც საერთოდ ჰიპოკრატე გვეუბნებოდა ექიმებს, ნონ ნოცერე არ ვავნოთ, აქ შენარჩუნებულია და ჩვენმა ტელემაყურებელმა კარგად გაიგო, რომ ლაზერო თერაპია არის ზუსტად ის მეთოდი, რომელიც არავითარ შემთხვევაში არ ავნევს ჯანმრთელ უჯრედს და ეს არის კურნალობის ერთ-ერთი. აქვე გასათვალისწინებელი ეს პროფესიონალი ექიმის ხელში. როგორ ხდება? ახლა ასე უაზროდ ჩვენ მთელი საათი ამას აქ თავისი განსაზღვრული სიმძლავრე. როგორ ვთქვით, რომ ლაზერი არის ენერგია. თავისი ენერგია, თავისი სიხშირე და კონკრეტული, იცით რა რითი არის კარგი ლაზერი? იმდენად რამდენადაც შესაძლებელი არის მას მივცეთ გარკვეული ენერგია, ანუ ის კონკრეტული დაავადების გათვალისწინებით. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დაავადების მომდინარეობას, ის მწვავია, ქრონიკულია, თანხლები პათოლოგია, სქესის მნიშვნელობა აქვს, ასაკი გასათვალისწინებელი და აი ეს არის იცით როგორ, აი პროფესიონალი ექიმის ხელში შეიძლება ის ნამდვილად ჯადოსნურია რაღაც. იქცეს ახლა ნუ ყოველ შემთხვევაში ამის საფუძველზე არა მარტო ემპირიული განათლება მაძლევს, არამარტო არამედ პრაქტიკული გამოცდილება. ახლა ეს ათასობით პაციენტმა, რომელიც ჩემს ხელში გაიარა, ფაქტურად უპრეცედენტო შედეგები გვაქვს. მაგალითად, გადავიდეთ ზუსტად ამ შედეგებზე. ახმაურდება, მაგრამ და კიდევ ერთი, კიდევ ვიცი, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. აი ერთი თუ შეიძლება განსაზღვრო რა, ძალიან ხშირად ახლა ტერმინი ლაზერს ახლავს, ნუ ლაზერო თერაპია, ლაზერული გამოსხივება. ახლა ლაზერულ გამოსხივებას ხშირად ხო, აი ტერმინი გამოსხივების გამო ასეთი სკეპტიციზმის და შიშის საფუძველი ხდება და მას რასთან აიგივებენ? აიგივებენ გამა გამოსხივებასთან და რენტგენულ გამოსხივებასთან, რომელიც უნდა აბსოლუტურად სულ სხვა სპექტრია და უნდა გავმიჯნოთ. იცით რა არის? Ну ერთი მაგალითი შემიძლია მოგიყვანოთ. ეხა ივლისის მცხუნვარე დღეს თუ ჩვენ ზეს მივეფიცხებით, შეიძლება საკმაოდ საშიში დაავადების მსხვერპლი გავხდეთ, შეიძლება მივიღოთ დამწვრობა, შეიძლება მივიღოთ ინსულტი. ამიტომაც ლაზერი ზუსტად არის მიღებული და ზუსტადაც იმდენადაც არის უსაფრთხო, რამდენადაც შესაძლებელი არის ზუსტად კონკრეტული დაავადების შემთხვევაში განსაზღვროთ კონკრეტული სიმძლავრე და კონკრეტული ზემოქმედების პარამეტრები. იმიტომ რომ მას აქვს თავისი რაოდენობა, სიასებს აქვს თავისი ხანგრძლივობა, რომლის შედეგადაც შეიძლება ჩვენ საბოლოოდ მივიღოთ გამოჯანმრთელების პროცესი. თვითონ ეს აპარატი ბუნებრივი არის კომპაქტური. რა თქმა უნდა, ნუ ხა ძალიან ბევრი პლუსები აქვს და ეს აუცილებლად მინდა გამოყო ლაზერით კურნალობა. ჩვენ საუბრობთ არა ინტრავენტურ. ხო, არა, გინდაც ინტრავენტური, გინდაც ეს კონტაქტორი არსებობს ადგილობრივი ლაზერი, როდესაც ჩვენ საცმით პირდაპირ დაავადებულ ორგანოზე არის. შეიძლება ეს იყოს დისტანციო, როდესაც ჩვენს დისტანცია გვჭირდება და შორიდან გვჭირდება. ასევე შეიძლება საცმე ღრუში იყოს მოთავსებული, ასე ვთქვათ, გონი არ ვიცი, ხო, გეტყვით, რომ მე ნამდვილად, მაგრამ ბევრი ექიმი ვერ გეტყვით ინტრანაზალური ლაზერო თერაპია. შეიძლება ვთქვათ,
აი ოტორინოლარინგოლოგიაში გამოყენებული იყოს კონტაქტორი მეთოდები, მაგრამ ნუ ასევე განსაკუთრებით ეფექტორია, როდესაც აი რინიტების ცხვირი ცუნთქვის გაძნელების დროს და ტონზილების შემთხვევაში არსებობს ისეთი ძალიან ხელსაყრელი ხელსაწყო არის ესე თქვა საცმის, რომლის საშუალებითაც მე შემიძლია შევიდე ცხვირი ზღვაში, შემიძლია პირის ზღვაში და ძალიან ბევრი ბავშვები აბსოლუტურად უმტკივნეულო და სიცილითაც კი გადიან ამ კურნალობის კურს და მეტად იმდენად კომფორტულია, იცით ლაზერის კიდე ერთი პლუსის მინდა მოგხიბლო და მოგაჯადო თქვენს და ტელემაყურებელით ლაზერი და გავფანტო მინდა სკეპტიკური და შიში დამოკიდებულება და შიში რომ იმდენად აბსოლუტურად შეუგრძნობი არის ჯერ ხო ის არატოქსიურია მე შეუგრძნობი არის აი არავით არის სკივილის შეგრძნება ანუ ეს არ არის ესეთი მანიპულაცია და გარდა არც უხერხული შეგრძნებები და გარდა მაგისა ისე შეიძლება ჩაიტანოთ ლაზეროთერაპიული კურსი რომ არ მოწყდეთ ცხოვრების ჩვეულებრივ რიტმს ამბულატორულ პირობებშიც არის შესაძლებელი და მეცაც გეტყვით რომ მე მყავდა პაციენტი, ნუ ერთი მაგალითი შემიძლია მოგიყვანოთ, რომელსაც აი რაღაც გარკვეული დროის განმავლობაში როცა ჩემთან გადიოდა ლაზეროთერაპიის კურს, მას გამოჩნდა ისეთი საქმე, ტენდერში უნდა მიეღო მონაწილეობა და იქ ჩემი ისეთი პერსონალური კომპიუტერი ვათხოვი და კიდეც პროცედურების დროს პირდაპირ გეტყვით, მიმდინარეობდა პროცედურა და ტენდერიც მოიგო. ქალთან ხათუნა. პირველი ნახევარი დასრულებულია, მეორე ნახევარში აუცილებლად უნდა ვისაუბროთ უკვე კურნალობის მეთოდებზე. დროებით რეკლამაზე გავდივართ, არ გადართოთ, მალე ისევ შევხვდებით ერთმანეთს. გრძელდება ჩვენი გადაცემა სამედიცინო ფანჯარა, დავით ტატიშვილი სამედიცინო ცენტრის ექიმ ლაზეროთერაპევტ ქალბატონ ხათუნა ზაქარიაძესთან ერთად. ქალბატონ ხათუნა, ჩვენ ვისაუბრეთ პირველ ნახევარში ლაზერის შესახებ. ეხლა ერთი კონკრეტული კითხვა. ლაზეროთერაპია და პარალელურად მედიკამენტოზური მკურნალობა. რამდენად შეთავსებადია ან შეუთავსებელია და რა ხდება ამ კონკრეტულ სიტუაციაში, რამდენად შეუძლია პაციენტს მკურნალოს თერაპიულადაც და პარალელურად იაროს თქვენთან სეანსებზე. კი ბატონო. ნამდვილად უნდა გითხრათ, რომ ლაზეროთერაპია თავსებადი არამატო მედიკამენტოზური მკურნალობასთან, არამედ აბსოლუტურად ყველა სახეობასთან. ეს იქნება მედიკამენტები თუ ფიზიკური მეთოდები, შეიძლება ეგ სხვა პროცედურები ჩაიტაროს. უფრო მეცაც გეტყვით ლაზერთან ერთად მე ულტრაბგერი თერაპიას გამოვიყენებ. არის ისეთი ლაზეროფორეზი, რომელსაც გამოვიყენებ ვაკუუმ თერაპიას, ეს ოსტეოხონდროზების მკურნალობის დროს და დისკოპათიების მკურნალობის დროს. ასე რომ აბსოლუტურად თავსებადია, კი უბრალოდ არის რაღაც გარკვეული ინტერვალები, რომელსაც ვიცავთ აუცილებლად დროის ინტერვალები ერთი პროცედურას და მეორე პროცედურას შორის. რაც შეეხება მედიკამენტები, ბუნებრივი არის, იმდენად თავსებადია მედიკამენტოზურ თერაპიასთან, რომ კი არ უშლის, არამედ პირიქით ავსებენ. მას შეუძლია მნიშვნელოვნად შეამციროს მოხმარებული, ანუ ბაზისური მედიკამენტური კურნალობის ბაზისური პრეპარატების რაოდენობა დაახლოებით 2-3 ჯერ. ახლა მოგეხსენებათ, რომ რა თქმა უნდა, დოზები და შესაბამისად, როდესაც დოზები შემცირდება, გამოჯანმრთელების პროცესიც გაცილებით უფრო ადრე დადგება. იმიტომ რომ ისეთი დაავადებები, ხა როგორც მწვავე დაავადების შემთხვევაში, საერთოდ პირდაპირ შეიძლება ვიხმაროთ ლაზეროთერაპია, როგორც მონოთერაპია, მაგრამ ქრონიკული დაავადების შემთხვევაში მყარი რემისია გვაქვს. იქ არის პერიპროცესების ლიკვიდაცია და მედიკამენტოზური მოხმარებული მედიკამენტების რაოდენობა მნიშვნელოვნად მცირდება. ეს იქნება არასტეროიდული საშუალებები, ეს იქნება ანტიბიოტიკები. ხა მოგეხსენებათ, კიდეც ხშირად მოავადება შვებში, ან კიდევ ასაკ ჩვეულებრივად თქვათ ის ხანდაზმულ და ან კიდე ახალგაზრდა ასაკშიც არა, არის დაავადებები, რომელიც მუდმივად საჭიროებს მედიკამენტოზურ მკურნალობას და რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში ლაზეროთერაპია არა, ეს ამას ვერ მივიღებ. ლაზეროთერაპიაზე უარს როგორ გიტყვით, რას ლაპარაკობთ, როდესაც მას შეუძლია მნიშვნელოვნად შეამციროს და კიდევ უფრო მეტად ხარისხის მკურნალობის ფუნქციონალური შედეგები გაზარდოს. და კიდევ ერთი, რადგანაც ლაზერი, იცით,
ლაზერით მე ჩვენ ვიღებთ ენერგიას, მე თქვენ ნუ ის პაციენტის პირობით თქვი მე ვიღებთ ენერგიას. ანუ ამ ენერგიის მიღებით ხდება თვით, ანუ ავიღე ენერგია თვით განახლების პროცესს. ჩემი ბუნებრივი ძალები განიცდის მობილიზაციას და შესაბამისად რეაბილიტაციური პროცესები ჩქარდება. ანუ ის არის ბუნებრივი, ესე იგი ეს არის აბსოლუტურად ბუნებრივი ფიზიოლოგიური პროდუქტი ჩვენი ორგანიზმის, რომელიც აი ყველანაირად გამოჯანმრთელების ვადებისაც აუმჯობეს და ჩვენი ცხოვრების ხარისხს, ისე რომ არანაირი გვერდითი მოვლენების გარეშე შეიძლება ჩაატაროს კურნალობა. ნამდვილად გაძლევთ ამაზე თქვენის ნებართვით რეჟისორს თხოვა, თქვენი ვიზუალური მასალაც ნახოთ, როგორ მიმდინარეობს თვითონ პროცედურა. ლაზერო თერაპიის სეანსი, ესე ვთქვათ. ნუ, კი ბატონო, ეს ლაზერო თერაპიის სეანსი ეს არის ახალგაზრდა მაწვილი, რომელსაც ეს პირველ ყოვლისა მინდა ვთქვა, რომ მათი ნებართვის გარეშე არ ხდება მეთუმეტეს პაციენტის გამოჩენა ეკრანზე და სურათზე. ამ შემთხვევაში ტარდება პროცედურა, როდესაც პაციენტს ახალგაზრდა ბიჭს სამწვერა ნერვის ნევრალგია, ის მკურნალობდა მედიკამენტური საშუალებებით, მაგრამ ბოლომდე მისი განკურნება მოგეხსენება და ეს ქრონიკული დაავადება და მნიშვნელოვნად გაუმჯობესთა მდგომარეობა ლაზეროთერაპიული მკურნალობის შემდეგ. და ფაქტურად რაღაც გარკვეული დროის, ნუ როგორც მოგეხსენებათ, მათ შეიძლება გამეორება, ანუ არის არსებობს ესეთი გრაფიკი, ვინც ამყვება პირველი, მეორე, მესამე კურს და ფაქტურად პაციენტი სრულად განკურნებულია მითუმეტეს ახალგაზრდა ასაკში. ამ შემთხვევაში რა გვაქვს? ამ შემთხვევაში ნუ აქეთ ახალგაზრდა ბავშვი გამოსახული, აქეთ შახნის მამაკაცი, რომელსაც აწუხებს რინიტი. ნუ რინიტი, ცხვირი, ცუნთქვის გაზნელება და აი როგორც განახებთ, არის აი ესეთი საცმები, ნუ აღჭურვილი არის ლაზეროთერაპიული აპარატით, როდესაც შეგვიძლია ჩვენ კონკრეტულად ცხვირის ღრუში შევიდეთ და რა ხდება ამ დროს? ადგილობრივი იმუნიტეტის გაძლიერება, ამ შემთხვევაში ხდება შეშუპების საწინააღმდეგო მოქმედება, ანთების საწინააღმდეგო მოქმედება აქვს და მნიშვნელოვნად გამონადენი მცირდება. აი ესე პატარა ბავშვი ხშირად მოავადდება ბავშვებში, იცით, არასეოს ნებისმიერი, ესე იგი, ვირუსული ინფექციური დაავადება, ყველას ხშირად გვაქვს ესეთი ცხვირში გაჭედილობა, რინოპათია, რომელიც ძალიან საკმაოდ შედეგი არის და მწვავე ადენოიდების დროს პირდაპირ გეტყვით, თითქმის პაციენტი უკვე ოპერაციას აღარ საჭიროებს. აი ეს ვიზუალზე რა არის? ეს არის იდაყვის მორჩის კანქვეშა ბურსიტი. ანუ ბურსიტი რას ნიშნავს? განვარდა, აქ არის სითხე. ნუ ეს ტრავმის შედეგად იყო და ისეთ რა არის, პირდაპირ გეტყვი, ალტერნატივა რა აქვს ამ შემთხვევაში ლაზერს? იმიტომ რომ პაციენტს, რომელსაც ეს პაციენტი ჩემთან მოვიდა, რომელსაც ადრე პუნქცია ჩატარებული ჰქონდა, გამოტუმბა მოხდა, მაგრამ არამც და არამც ბაზით დაავადებად რჩებოდა, რაღაც გარკვეული დროის შემდეგ ისევ ჩამოყალიბდა იქ ბურსიტი და ლაზეროთერაპიული მკურნალობის შემდეგ თქვენ თვითონ ნახეთ, რომ აბსოლუტურად ხდება მისი განკურნება და რეციდივით გამორიცხული. აი ეს შემთხვევა კი ნამდვილად შემიძლია ექსკლუზივად ჩავთვალოთ, იმიტომ რომ სურათზე გამოსახული არის 68 წლის ქალბატონის, არის მენჯის სურათი. ქალბატონს აღენიშნებოდა სუბკაპიტალური ჩაჭედილი მოტეხილობა. მინდა ყურადღება მიაქციო და რატო? იმიტომ რომ სუბკაპიტალური, ესე იგი, მოტყდა და ჩაეჭედა. ფაქტორად აქ საჭირო იყო აუცილებლობა, ანუ ეს არის იყო ლაპარაკი, აუცილებელი ოპერაციული ჩარევა და ტოტალური ენდოპროტეზირება საჭიროებდა. ანუ იქ უნდა გამოცულიყო როგორც სახსარი, ასევე ბარძაყის თავიც. ნუ რადგანაც ასაკიანი ქალბატონი იყო და ამ ალტერნატიულ მკურნალობას დათანხმდა, შედეგსაც განახებ. ფაქტორად უპრეცედენტო შედეგი არის, აი მეორე სურათზე თუ გვაჩვენებთ გამოსახული, უკვე პაციენტი ოპერაციულ ჩარევას არ საჭიროებს, იმიტომ რომ წამოვიდა კორძი და დაიწყო კონსოლიდაციის პროცესი. შემდეგი სურათი თუ გვაქვს რაიმე ვიზუალური მასალა თუ არა? კარგით, ძალიან დიდი მადლობა. ეხა გავაძლევთ, ეხა უშუალო დაავადებები, რაც განსაკუთრებით საინტერესო იქნება ჩვენი ტელემაყურებლებისთვის, რომელსაც ვთხოვ ვიაქტიურონ მითითებულ ნომერზე. აი ეხა უკვე დავიწყოთ ის კონკრეტული დაავადებები, სადაც გვაქვს მყარი შედეგები თავისთავად. რა დაავადებებს ვკურნალობთ? და რა სახის პაციენტები დიახოლმე რა ჩივილებით? დიახ, ესე იგი მკურნალობის სპექტრი, ანუ უფრო სწორად დაავადების სპექტრი არის საკმაოდ ფართო. და ამ ფართო სპექტს, ასე ვთქვა, და აი ამ დიდ ჩამონათვალებისას სხვადასხვა მწვავე თუ ქრონიკული დაავადების განსაზღვრავს ის ეფექტი,
რასაც გვაძლევს ლაზერი. ლაზერის ეფექტი რა არის? ეს არის ტკივილ გამაყუჩებელი ზემოქმედება. იმიტომ რომ ლაზერი მოქმედებს, როგორც გითხარით, ნებისმიერ უჯრედზე და მათ შორის ნერვულ უჯრედზე ნარული დაბოლოებების იმპულსური აქტივობა მცირდება და შესაბამისად ტკივილის ინტენსივობის შემცირება ხდება და გარდა ამისა მას აქვს უნივერსალური თვისება ტკივილის ის პაციენტები, რომელიც იკეთებს ლაზერს, ტკივილის აღქმა რეცეფციაც კი მცირდება. ამგვარად ტკივილის მართვა შეუძლია მას. მას აქვს ანთების საწინააღმდეგო ზემოქმედება. ის ამცირებს შეშუპებას როგორც უჯრედში, ასევე ინტერსტიციალურ სივრცეში. ის გამოიყენება, მას აქვს გარდა ამისა სისხლის მიმოქცევის გაუმჯობესების საშუალება. მას შეუძლია წარმოქმნას ახალი კაპილარები, ანუ ნეოვასკულოგენეზი. გარდა ამისა, მას შეუძლია იმუნური სტატუსის კორექტირება და კიდევ ერთი გამოჩენა და მოპატიეთ, ახლა შემიძლია შეგახსენოთ, ლაზერი არის თრომბოზების პროფილაქტიკა, რადგანაც თრომბის დაცობის ალბათობა მცირდება, იმდენად რამდენადაც ტრომბოციტების აგრეგაცია მცირდება და შესაბამისად ტრომბოზების პროფილაქტიკას წარმოადგენს. გარდა ამისა, ყურადსაღები არის მისი იმუნომოდულაციური თვისება. რატომ? იმიტომ, რომ ლაზერის ზემოქმედებას ექვემდებარება როგორც პლაზმა, ისევე ფორმიანი ელემენტები. არის ფორმიანი ელემენტები, რომლის რაოდენობაც იზრდება, ეს არის ტელიფოციტები და იმუნური სტატუსი ძლიერდება. ასევე პლაზმის ტოქსიურობა მცირდება. მას აქვს პლაზმა უკვე ბაქტერიოციდული ეფექტი და შესაბამისად ადამიანის ორგანიზმი შეუვალია სხვადასხვა ბაქტერიების თუ ვირუსების მიმართ და ამგვარად ის არა მარტო როგორც სამკურნალო საშუალება, არამედ შეიძლება გამოყენებული იქნას საპროფილაქტიკოდ ვირუსული თუ ბაქტერიული ინფექციებისას. აქედან გამომდინარე მე ახსენე ის შედეგები, რაც შეიძლება ლაზერულმა მკურნალობამ მოგცეს და შესაბამისად იგი შეიძლება გამოყენებული იქნას გულ-სისხლის პათოლოგიებისთვის, განსაკუთრებით სისხლის მიმოქცევის პათოლოგიებისთვის, როგორც არის ქრონიკული ვენური უკმარისობა, ტროფიკული წყლული, არტერიული უკმარისობა. იგი ხომ არ არის უკუჩვენება ჰიპერტენსიისთვის? არავითარ შემთხვევაში უკუჩვენება არ არის, ის რამდენიმე მეთოდი არსებობს. ლაზერით მკურნალობის ეს მეთოდები აიძლევა იმის ვარირების საშუალებას, რომ პაციენტი, რომელიც მკურნალობს ლაზერით, უკუჩვენება არ მოქცევს. არის რეფლექსური ზემოქმედება, არის ადგილობრივი ზემოქმედება და ასე შემდგომ. გარდა ამისა, არაჩვეულებრივი შედეგები გვაქვს განსაკუთრებით. ეს არის, როგორც აღნიშნეთ, ოტორინოლარინგოლოგიაში სინუსიტების დროს. სინუსიტები მეცაც გეტყვით. რაც არ უნდა უკურნალოთ, მედიკამენტური პრეპარატები ჩვენ მოგეხსენებია სინუსიტების დროს ხდება მწვავე პროცესის ჩაქრობა. გადის ანტიბიოტიკოთერაპიის შემდგომ, გადის რაღაც გარკვეული პაციენტი, კვლავ ისევ აღენიშნებათ, გადავიღებთ რენტგენის სურას და სინუსები ისევ ადგილზეა. ნუ სინუსებში მოგეხსენებათ, იგულისხმება როგორც გაიმორის, ეს უფრო ფართო მცნება და სინუსები ნიშნავს გაიმორიტი, ფრონტალური სივრცე, ეთმოიდების ანთებას და კიდევ ამის არსებობს ძირითადი ძვალი, რომელიც მხოლოდ კომპიუტერულ ტომოგრაფიაზე ჩანს და სხვადასხვა ძალიან ბევრი და პაციენტები, რომელთანაც მე ამ სეანსებს ჩავდივარ განმეორებითი ლაზეროთერაპიის შემდეგ, უბრალოდ აქ ვერ მოხერხდა ვიზუალურად ჩვენება, თორე მე მაქვს გარკვეული შედეგები, როდესაც ხდება განკურნება. და მინდა გითხრა, თუ კი დროზე ხშირად ჩემთან როდესაც პაციენტი მოდის, იცით, ეს პირველადი პაციენტი ნაკლებად ხდება. ხდება რაღაც გარკვეული დროის შემდეგ, როდესაც მას დიდი ხნის, ანუ ქრონიკულად აწუხებს ეს პრობლემები და მხოლოდ მედიკამენტებით მკურნალობენ, ეძიებენ, თუ კი შეიძლება სადმე ამის განკურნება და ძირითადად პაციენტები ხდებიან, როგორც გითხრათ, ისე პაციენტის საშუალებით და რაღაც ინტერნეტი და სოციალური ქსელები და ასე შემდგომ. და ბევრად უფრო უკეთესია, როდესაც თუ მკურნალი ექიმი აი ანტიბიოტიკოთერაპიასთან ან სხვა მედიკამენტებთან ერთად ჩართავს ლაზეროთერაპიას, კიდევ ერთხელ გეოვნებით მნიშვნელოვნად შემცირდება მედიკამენტების რაოდენობა, მისი გვერდითი და მედიკამენტებით გამოწვეული გვერდითი მოვლენები და ასევე გამოჯანმრთელების პროცესიც უფრო მყარია და უფრო ჩქარა მიიღწევა. არაჩვეულებრივი შედეგები არის ძვალსახსროვანი სისტემის პათოლოგიების დროს. კი ბატონო, ხათუნა, ნუ პარალელურად ძვალსახსროვან სისტემებთან დაკავშირებით არის ტრავმები, არის სპორტი, არის სპორტსმენები, სპორტული მედიცინა, ასე ვთქვათ, მე ვიცი, რომ ძალიან კარგად გამოიყენება. ძალიან კარგად, კი ბატონო, გამოიყენება ტრავმების დროსაც და სპორტ. ეხლა იცით, მოგეხსენებათ, არამედ ერთ-ერთი ეს არის
კი ბატონო, სარეაბილიტაციო ტექნოლოგია, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ნებისმიერი ტრავმების დროს, ნუ გეხსენებათ ტრავმების და კიდე ძვალსახსროვანი სისტემის პათოლოგიების დროს, იქ შეიძლება არ იყოს ტრავმა, მაგრამ იყოს დეგენერაციული დისტროფიული პროცესები, ართრიტები, ართროზები, მუხლის აღსარში მე ძარია სტუდიაში ხარ, გავშევაყოლოთ მაყურებელი, გთხოვთ ეთერში ბრძანდებით. მოგესალმებით. მოგესალმებით. მაინტერესებს, რამდენად ეფექტური არის ლაზერული მკურნალობა ართრიტების დროს? და კონკრეტულად სად შეიძლება თქვენი ნახვა, სად უნდა მოგაკითხოთ? კი ბატონო, დიდი მადლობა ზუსტად ამაზე საუბრობდით. ეს მეტყვი ტელემაყურებელს რომ ეთერის შემდგომ შეგიძლია დაარეკოს და ტელეფონის ნომერი ჩაინიშნოთ, სამუშაო ადგილის ის უფლება გვაქვს, ადმუშავოთ, ან უნდა გნახოთ პაციენტებმა და კონკრეტულად უპასუხოთ შეკითხვას თუ შეიძლება. კი ბატონო, ართრიტი მოგეხსენებათ, არის რევმატიული, არის ინფექციური სახის ართრიტი. კონკრეტულად მხოლოდ ართრიტი ნიშნავს სახსრის, კონკრეტული სახსრის ანთებას. ის ეფექტური ართრიტების დროსაც, მაგრამ აქვე ალბათ გასათვალისწინებელი ის, რომ ეს ართრიტი დაავადება არსებობს იზოლირებულად თუ სხვა პათოლოგიებთან ერთად სახსროვანი. ანუ მე გულისხმობ დეგენერაციულ დისტროფიულ პროცესს, ეგრეთ წოდებულ ართროს, როდესაც ხდება რბილი ქსოვილის გაძვალება. ასეთ შემთხვევაში, ქალბატონ, ორივე შემთხვევაში მისაღებია, უბრალოდ ჩემთვის აუცილებელი არის, მომიტანოთ კვლევები, რა დიაგნოსტიკა გაქვთ ჩატარებული, ეს იქნება რენტგენოლოგიური კვლევა, ეს იქნება ეხოსკოპიური კვლევა, იმიტომ რენტგენოლოგიურ კვლევაში მხოლოდ და მხოლოდ ძვალი ჩანს და რბილი ქსოვილების გამოკვლევის დროს, როდესაც ხდება ეხოსკოპიური კვლევა, ამ შემთხვევაში შესაძლებელი არის ზუსტი დიაგნოსტირება, შეიძლება განისაზღვროს იქ სითხის რაოდენობაც, ანუ ექსუდაციური პროცესი და ასე შემდგომ. ყოველ შემთხვევაში ნამდვილად შესაძლებელი არის მკურნალობა, შეიძლება მედიკამენტებთან ერთად, თუ თქვენ დანიშნული გაქვთ თქვენი რევმატოლოგის ან ორთოპედის ან ტრავმატოლოგის მიერ მედიკამენტები, კი ბატონო, შეიძლება ის მასთან ერთად გაგრძელება, მაგრამ გარანტიას მოგცემთ იმისას, რომ მნიშვნელოვნად შეამცირებთ თქვენ მის დოზებს, თუ არ საერთოდ თუ არ ამოვიღებთ. და დაავადებიდან მომდინარე შესაძლებელი არის ან სრული განკურნება, ან კიდევ მყარი რემისია. ანუ გამოჯანმრთელების პერიოდის გაზრდა. და გადაცემის ბოლოს ის ქონდა შენახული, მაგრამ შეგვიძლია ახლა ვთქვათ, სად შეიძლება თქვენი ნახვა და სად უნდა მოგაკითხოთ პაციენტმა. ჩემი ნახვა შესაძლებელი არის, ნუ ჩემი სამუშაო ადგილი არის დავით ტატიშვილის სამედიცინო ცენტრი, ეს არის ვაკის ფილიალი. და შემიძლია კი ბატონო, მთელი დღის განმავლობაში დილი და საღამო მდებარ იქ და შეიძლება ბუნებრივი არის მომართვა, ან მობილური საშუალებით, ან კიდე ცენტრში დარეკვა. და ერთი პატარა ნაწილი, აი თქვენი კითხვა დავტოვებად 0x უპასუხო და გავაგზავნოთ. ეს არის სამთო სათხილამურო სპორტი, ძალიან ხშირი არის ტრავმები. და ამ ტრავმების დროს როგორც მოგეხსენებათ, ძალიან ხშირი არის მენისკის დაზიანება. მენისკის დაზიანება შეიძლება იყოს ნაწილობრივი, წინა ჯვარედინიოგი, უკანა ჯვარედინიოგი და ასე შემდგომ, ათასი ძალიან ბევრი ჩამონათვალი შეიძლება ჩამოთვალოთ სხვადასხვა დაზიანებების რბილი ქსოვილის. და განსაკუთრებით ეფექტური არის, როდესაც გვაქვს წყვეტილი, ანუ არასრული დაზიანება. და ნამდვილად შემიძლია გითხრათ, რომ აი დროზე მოსწრებული ესეთი სპორტული ტრავმების შემთხვევაში ძალიან კარგი ეფექტები აქვს და ფაქტორად მინდა გითხრათ, სრული გამოჯანმრთელ ლების პროცესი ბუნებრივი არის, ჩვენთან არის სხვა სპეციალისტები, თუ პაციენტს არ აყავს ექიმი, თვითონ შეგვიძლია მომართოთ პირადად და მე აუცილებლობის შემთხვევაში ჩავრთავ ჩვენს ტრავმატოლოგს, ორთოპედს, სხვადასხვა კვლევას, რასაც მე მივიჩნევ საჭირო და გამოჯანმრთელების პროცესი გარანტირებულა. თუმცა კი მედიცინაში არსებობს გარანტიები, მაგრამ შემიძლია მოგცეთ, რომ განკურნებ ყოველ შემთხვევაში საოპერაციო მაგიდასთან არავითარ შემთხვევაში არ გაგიშვებთ. ძალიან დიდი მადლობა ახალ ხათუნა ნენელა მოიწურა სამწუხაროდ ჩვენი საეთერო დრო, ძალიან საინტერესო საუბარი შედგა. კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს, ჩვენი სტუმარი დღეს გახდათ დავით ტატიშვილის სამედიცინო ცენტრის ექიმი, ლაზეროთერაპევტი ქალბატონი ხათუნა ზაქარიაძე, რომელიც გვესაუბრა მედიცინაში გამოყენებული ლაზერის შესახებ, ლაზეროთერაპიის შესახებ. უმეცი მადლობა კიდევ ერთხელ. ძალიან დიდი მადლობა, რომ მომეცით საშუალება. გამეშალა ეს თემა და განსაკუთრებით მინდა, რომ აი სკეპტიკური დამოკიდებულება შიშის საფუძველი აბსოლუტურად არ ქონდეთ პაციენტებს, მიმართონ ექიმს, იმკურნალონ და იცხოვრონ შვიდად ტკივილის და პრობლემების გარეშე. ძალიან კარგი. მადლობთ. მე შემდეგ სამშაბათამდე გემშვიდობებით, კარგად ზარდებოდეთ. კეთილი სულიერებით.